ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური მდივანი გიორგი ბარამიძე იქნება ჩვენი სტუმარი და მასთან განვაგრძობთ პირდაპირ ეთერში საუბარს საღამოშვიდობისა ბატონო გიორგი მოგესალმებით მადლობა რომ მონაწილეობთ გილოცავთ თქვენს დღევანდელ გადაწყვეტილებას და პირველ რიგში თქვენგან მინდა მოკლედ ჯერ შეფასება მოვისმინო ანუ ელოდით თუ არა ამ გადაწყვეტილებას ოპოზიცია უფრო პესიმისტურად განწყობილიყო მუდმივად ისმოდა ხელისუფლების კრიტიკა და დღეს მაინც მოვისმინეთ დადებითი რეკომენდაცია როგორია თქვენი შეფასება მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მოწვევისათვის. Mi არ ვიცი რომელ ოპოზიციაზე საუბრობდით, რომელიც პესიმისტურად იყო, ჩვენ ყოველთვის ხელისუფლების პირობებში არ ეკუთვნის ქვეყანას სტატუსი და შესაძლოა ვერ მივიღოთ. Ხო, იქ ამაზეც უსაუბარი. Არა, ნუ აურევთ. Ჩვენ ყოველთვის საუბრობდით, რომ ქართველი ხალხი იმსახურებს გეოპოლიტიკური ვითარება მხარს გვიჭერს, ხელს გვიწყობს უკრაინელი ხალხის გმირული ბრძოლიდან გამომდინარე ახალი რეალიები შეიქმნა. Წინა წლის მარტში როცა შეიტანა ამ თავრობამ განაცხადი საერთოდ არაპირებდნენ მოგეხსენებათ გაიხსენეთ გაქვთ ეს ყველაფერი ხო საერთოდ არაპირებდნენ და უკრაინის გამო უკრაინამ რო შეიტანა განაცხადი ამის გამო მოუწიათ განაცხადის შეტანა ეს გავიხსენოთ ეს არის ფაქტი და იმის გამო რომ სამი ფაქტორიდან რომლითაც დგება ასე თქვა გადაწყვეტილება ორი მხარს გვიჭერდა ეს არის ქართული ხალხის ნება და გეოპოლიტიკური მდგომარეობა მიუხედავად ამ რეჟიმის მავნებლობისა და ყველაფერი გააკეთეს მართლა და შეგვიძლია ნაწილი ჩამოთვალოთ თუ გვექნება დრო რა გააკეთეს იმისათვის რომ არ მიგვეღო სტატუსი მიუხედავად ამისა ძალიან მოხარული ვარ რომ ჩვენი სამუშაოც დაფასდა გარკვეულწილად ეს არ არის ახაცა ოპოზიცია ამას ვერ განსაზღვრავდა რა თქმა უნდა მაგრამ ჩვენ 1000 ჯერ გვაქვს ნათქვამი რომ ყველაფერს ვაკეთებდით იმისათვის რომ სწორედ ეს აგვეხსნა ჩვენი მეგობრებისთვის რადგანაც იქ შიგნითაც ევროკავშირშიც იყო დებატები რომ აი როცა ასეთი მთავრობა ყავს პრორუსული მთავრობა ყავს როგორ მივცეთ ასე შემდეგ ჩვენ მეუნებოდით მთავრობები მიდიან მოდიან საქართველოს რჩება ქართველი ხალხი არ უნდა დარჩეს და ჩვენი ქვეყანა არ უნდა დარჩეს რუსეთის საჯი იჯგნათ, ამიტომ უნდა გაითვალისწინოთ ერის რუსულ მთავრობას მისცეს რეკომენდაცია, რადგან ასე მოიხსენიებთ. Ამას ნიშნავს ეს, რომ პრორუსულ მთავრობას ევროპამ მისცა გაუხსნა, ასე ვთქვათ, გზა რომ ნაბიჯ-ნაბიჯ მიუახლოვდეთ დასავლეთს. Პრორუსულ მთავრობას არა, საქართველოს, ამიტომ არის კიდევ ერთხელ ამბობთ. საქართველოს, მაგრამ ამ საქართველოს ხელისუფლება ხომ დღეს მოქმედი ხელისუფლება ხალხის მიერ არჩეული. Nino, არ არის ხალხის მიერ არჩეული, გაყალბების გზით არის ჯერ ესეთი. Ну, დასავლეთმა ძაბი არა იმ არჩევნების შედეგები, ბატონო გიორგი, ხო? არა, ამ არჩევნების შედეგები არასამართლიანად ცნო ეუთომ. თავს ნომოვატყუებ და მაყურებელს ნომოვატყუებ ძალიან გთხოვთ. კონკურენტუნარიანი იყო, თქვა, იყო შენიშნები დარგოებზე, მაგრამ სამართლიანი არ იყო. Ეს არის დასკონა ეუთოსი და სხვათა შორის პროცენტებსაც თუ შეხედავთ რამდენი პროცენტი იყო ოპოზიციის მთლიანად და რამდენი პროცენტი ხელისუფლების იმ CSK-ს მიერ გაყალბებული. Კარგი, არჩევნების შედეგებს ნუ ვიდა 24-ის არჩევნებია და მოდით 24-ის შედეგებზე ვისაუბროთ უკვე მომავალში წინ არჩევნებზე. დროს ნუ გადავკარგავთ და დავუბრუნდეთ დღევანდელ თემას, არა დრო მაქვს ცოტა და გადახსენოთ რა არის სტატისტიკა მაშინ იმ გაყალბებულ არჩევნებში სტატისტიკა ესე იყო ოპოზიციის მხარეს უფრო მეტი იყო პროცენტები და ხელის სუფლების უფრო ნაკლები და ეს კიდე უფრო მეტად გაიზარდა რაც ასე ვთქვათ ოპოზიციის მხარეს და პროევროპულ მხარეს რაც დაინახა ხალხმა რომ ეს რეჟიმი ყველაფერს აკეთებს იმისათვის რომ საქართველოს არასწორი გზით იაროს რუსეთის გზით იაროს და არა ილიას და ევროკავშირის გზით იაროს დაინახა თელიან წლის განმავლობაში როდესაც ევროპარლამენტის აიხა დაგესვათ კითხვა საგარეო საქმეთა მინისტრისთვის და შემდეგაც ქოცების წარმომადგენელი იქნება ევროპარლამენტის რეზოლუციას რო ფარატინა ქაღალდს უწოდებს ეგ არის ევროპისკენ მიმავალი გზა? კი ბატონო, ამას კითხავ ქართულოცებას, ბატონო გიორგი, მაგრამ თქვენთანაც მაქვს კითხვები. ნინო, ევროპასთან მოთანამშრომლე არასამთავრობო ორგანიზაციებს და პროდასალურ პარტიებს მოღალატეებს რო ეძახდი და აგენტებს რო დაარქმევდა კანონ პროექტს რო შემოიტან რუსულს, ეგ არის პროევროპული გზა? კარგი, როდესაც 12 რეკომენდაცია გაქვს როდესაც 12 რეკომენდაცია გაქვს და თავარი ამ რეკომენდაციებზე მიდა ბატონო გიორგი ხალხს და მოგცემ დროს რომ ეგ არის პროევროპული გზა?
Da, presas da medias ro devni da igive TV-n tavaris tavar adamians icer, egari proeuropuli gza. Patno Georgi, analogiurat minda egari proeuropuli gza. Opoziciis da tkueni partiis rolze da getkvet razgulis khmob. Tkuen tkvet rom ai chven Evropis dedakalakshi davdiodi da varzmunebdit rom vtkvad am khelisuflebis pirobebshi qela droebitia da kveqana imsakhureb status da ase shemdeg. Am dros sruliat sapirispiro განცხადებები მოვისმინეთ თბილისში პირდაპირ ნაციონალური მოძრაობის წევრებზეც კი გაკეთდა მინიშნება თქვენი ოპოზიციონერი კოლეგების მხრიდან რომ აი ნაციონალური მოძრაობის წევრები არიან მათ შორის ვინც დადიან და არწმუნებენ რომ გადავადდეს კი ანა ბუჩუკურმა მაგალითად გახარიას პარტიიდან ნამდვილად თქვა ამაზე მქონდა მე წინა გადაცემები ამ დღეზე პირად მახსოვს ვინ რა თქვა ანა ბუჩუკური გახდა ოპოზიციონერი ქოცი იყო და ქოცი დარჩა ახლა არა ისინი ახლა ოპოზიციაში არიან და ბევრ ამაში ოპოზიციასთან თანამშრომლობენ და თქვენთან თანამშრომლობაშიც კი დებატ ხოლმე ბრალი თქვენ ნაციონალურ მოძრაობას აი ამ რეკომენდაციების შესრულებაში რა წვლილი გაქვთ? იმიტომ რომ საერთოდ ყველა სამუშაო შეხვედრიდან ერთგვარ ბოიკოტს აწარმოებდით თქვენ და სტრატეგია აღმაშენებელი. როდესაც საუბრობთ რომ ეს გასაგებია კრიტიკა და მე ამას ხელისუფლების წარმომადგენლებს ვკითხავ, მაგრამ ოპოზიციის და თქვენი პარტიის წვლილი რა იყო ამ რეკომენდაციების შესრულებაში და იგივე ამ დადებითი რეკომენდაციის მიღებაში უკვე დღეს? Ჩვენი წვლილი იყო კონსტრუქციული წინადადებების შეთავაზება, რომელიც ყველა უარყო ამ რეჟიმმა. Da, ყველა წინადადება, რომელიც მოდიოდა ოპოზიციიდან თუ ასევე ევროკავშირის მხარდამჭერი არასამთავრობო ორგანიზაციებიდან, ყველა ეს წინადადება იყო ერთნიშნულოვნად უკუგდებული. Ყველაზე ითქვა, რომ ეს არის არასწორი, მოღალატური ნაბიჯი, ყველა ეს ორგანიზაცია გამოცხადებული აგენტებად და ასე შემდეგ. Ასე რომ ოპოზიციის წვლილი ამ წარმატებაში არის ის კერძოდ ნაციონალურ მოძრაობის, რომ ნაციონალურ მოძრაობამ დაიწყო საერთოდ რეალური სვლა პრეზიდენტ სააკაშვილის ხელმძღვანელობით და თქვენი მონამორჩილი გახლდით ამ პროცესის კოორდინატორი ვიცე-პრემიერ-მინისტრი, როდესაც დავიწყეთ ჩვენ მოლაპარაკებები თავისუფალ ვაჭრობასთან დაკავშირებით, ვიზებთან დაკავშირებით, ყველა იმ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც მნიშვნელოვანია ჩვენთვის, აღმოსავლეთ პარტნიორობასთან დაკავშირებით. Ეს საერთოდ მიხეილ სააკაშვილის იდეა იყო, ბატონ პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრ სიკორსკისთან და შვედეთის საგარეო საქმეთა მინისტრ ყოფილ პრემიერ-მინისტრ კარლ ბილთან ერთად. Აი ეს წვლილი შეიტანა ჩვენმა პარტიამ, ჩვენ შევქმენით თანამედროვე მიხეილ სააკაშვილის ხელმძღვანელობით, რომელიც ახლა პუტინის პატიმარია, თანამედროვე სახელმწიფო ინსტიტუტები, რაც არ არსებობდა საქართველოში, ელემენტარული რაღაცები არ არსებობდა. ეს რო არ შეექმნა მიხეილ სააკაშვილს და ჩვენს გუნდს, საერთოდ ვერაფერზე ვერ ვილაპარაკებდით და ამ რეჟიმის დამსახურება არის ის, რომ ჩვენ დღეს ვზეიმობთ, რომ მოგცეს რეკომენდაცია, რომ კანდიდატის სტატუსი მივიღოთ და ვზეიმობთ იმას, რომ უკრაინას და მოლდოვას ერთი საფეხურით ჩამორჩებით. Რატო ჩამორჩებით? იმიტომ, რომ წინა წელს ყველაფერი გააკეთა და მოყოლებული დღემდე ამ რეჟიმმა იმისათვის, რომ მათ შორის მაგალითად პროპაგანდა ეწარმოებია ევროკავშირის წინააღმდეგ. პირდაპირ ამბობდნენ გლობალური ომის პარტიას უნდა, რომ საქართველოში დაიწყოს ომი. Ვის გულისხმობდნენ ნეტა? Თუ არა ევროკავშირში და ამერიკის შეერთებულ შტატებს, ბურკინა ფასოს გულისხმობდნენ? Ხო, ყველამ კარგად ვიცით, ეხა თავს ხო არავინ არ გავისულელებთ, ხო? ეხა ვინც გვიყურებს, კი არ იქ ფეხბურთი და კვარაცხელია თამაშობს, მაგრამ ვინც გვიყურებს, ესე იგი ძალიან ერთგული არის ამ საკითხების და ელემენტარულად რაღაცა ესმით, ხო? Ხო, ეხა სულელი ხო არავინ არ არის. Ვინ ლაპარაკობდა, რომ ნუ თუ მოგცემენ, მოგცემენ და თუ არ მოგცემენ, თავისთვის დაიტოვონო? Ვინ ლაპარაკობდა ამას? Რო აბაიბურებდნენ საერთოდ ამ მდგომარეობას. Რა თქმა უნდა, ამის შემდეგ გზა გვაქვს გასავლელი, მაგრამ დღესაც ლაპარაკობდნენ, რომ ესო გძელი გზა არისო, სანამ რა რეკომენდაციებს შევასრულებთო და შემთხვევითი არ არის, რომ პირდაპირ ჩაუწეროს, რომ ეს პროპაგანდა, რუსული პროპაგანდა არ შეიძლება, რუსული პროპაგანდით ვერ შეხვდება ევროპის კარებს.
Batono? Co, dezinformația asta brzola chai țărat. Tia, garda amisa, depolarizația, darcea, co, depolarizația, rogor Moscov, kida vertelui tui, rodesați, heli suflebis, sunt tavari, oponenti, tavari, opozițiuri, prodasaluri, patriotului, partii, lideri, haos, tam scudeuli, țihe. Ce vreți amaze unde amaze? Ce vreți amaze? Ce vreți amaze? Țalii Akshira, David Rekit, hoaz dau să mergi în Olsi, gheps Napoli, șema Tobine, mai întrui. Magram, am gândit cu arăt, am gândit cu am gândit ara, am gândit cu arăt, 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 am gândit cu Chanda. Ho, oștreșe așa de gând să dăm bine naționalul, modul obișnuit, credeți că ești de boda. Dres răsit, cu iată noi este tema. Arăzdă. Oștreșe, cu ala rezoluția și romcătării li cu așa că îți dă să schimbe, cu încă activul obișnuit naționalul, modul obișnuit, credeți că bune brivia. Magram, încă saubari rom candidat este statusi de Europul exact să cartuielosi, vidre copilii președinti, cicheșii a cîțcuș nici nici cu așa de gaz. Dres rogor rceba actualuri dar depolarizării. S-a gătit și usurul Lebelia, s-a martiliani, s-a martos recomandarea, dar tu arciul nebzeu la paragot, romelis, cloud arciat, schrapunct, idacia, rasa martiliani arciul nebzeu la paragot, tauri oponenti, sihași haps. Ca ixenit, ciuen roca, vatarebdit, bolu arciul nebzeu, romelis, savaget, da, vahiaret, arciul nebis, ședegebi, da, gadaveci, helisupleba, Ivanișus, Ivanișulistris, Macioris, ciuen imegobrebis recomandarea, Constituția șeuțoale, tro, uscocoac, nismokalakes, aprangetis, mokalakes, Conuda, arciul nebși, monatilovis, mireba, da, premier-ministri, gangutari, o ciuen, masat furis, mireba, bișe ukmenida, Ivanișul Maritiu Pasuha, Mihail Sakașus, Cihesikau, Sogor, Putinis, Pirati, Patimari, Aisari, Ganshoeba, Ivanișulis, pro-rusul regim șoris, ma ciueni, Kulzfeli, pro-europuloba, da, amati, Nanduili, pro-rusuli, dictatoruli, oligarchiuli regimi, amito minda, vermova, herahan, itroi, comiu. Lazare Grigoria dismiuloțo, Coelas miuloțo, Esdre, Roesari, Ratkona, Nabiji, Gadat Gmuli, Sori Mimartulevit, Kargi Nabiji, imediat, Hutmet Dekembers, Mopcemen, am candidat status magram, Samsu Haroce, Ucraina, Rogorcuk, Avunișne, Ucraina, Sada Moldova, Chamorcevit, da, am Chamorcena, Scarfelieri, Shedzleps, Rom, Asetkoat, შევავსოთ და გამოვასწოროთ და დავეციოთ უკრაინას და მოლდოვას, როცა ჩავატარებთ ქვეყანაში სამართლიან ნორმალურ არჩევნებს და ამ რუსულ მავნებლურ მოღალატურ რეჟიმს ხელისუფლებიდან გავისტუმრებთ. მშვიდობიანად, რა თქმა უნდა. დიდი მადლობა, გიორგი ბარამიძე, ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური მდივანი, პასუხობდა ღამის კურიერის კითხვებს.